ალო. გიესმე? ო, მე ვარ ისე. გიესმე მე რა არის რომ პასუხზე არ მქონი? არა, ისეთ ადგილას ვიყავი, გელაპარაკებოდი და ახლა გელაპარაკე. აა. ხო. გიესმე? ხო, გიესმე. ესე იგი შენი მამიდაშვილი გათხოვდა, ხო? ხო. შენ არ გინდა გათხოვება? მომისმინე? ხო. გიესმე, ნუ? რაც გეტყვი იცი? ხო. მამას რატომ მეკითხები მაგ მითხარი გე? რატო და ფოჩი რო ჩამოხვალ შეიძლება მოგიყვანო ცოლად. ეგებს საერთოდ მოგეწონე? ა? ეგებს საერთოდ მოგეწონე, რა იცი შენ? მე შენი ხმა მომწონს. აა, ხმით ესე იგი ხმით ცნობ ესე იგი, ხო? ხო, როგორი ხარ ხმით ცნობ. ეგებ მე არ მომეწონე, რა იცი შენ? მე არ მომეწონე? აა. აა, რა მოგეწონე შენ დასაწუნი არ ვარ. აა, რა იცი? რა ვიცი, არა, ნახავ. მომისმინე? იმენა დაიშოკები, წაიქცევი და წამოსაყენებელი მეყოლა ეს. ვაიმე, ან სად ასეთი ხარ? სად ასეთი ვარ. აა. ხო. ახლა მითხარი შენ მართლა? ხო. ჩემი ნომერი საიდან გაქვს მაგი მითხარი? საიდან და გუშინ ნახე რა შენ ნომერს კამზე ეწერა. კაი, რა ღადაობ რა? რას ღადაობ რა? გოგო. რატომ ღადაობ მითხარი? არ ღადაობ, ცულად გამოყვევი? კაცო ცულად მომეწონა, რატომ არ გამოყვევი? ჰა? გასმია ჯერ უნდა გნახო და მერე ნახო. აა. ისე ქალიშვილი ხარ? ბატონო? ქალიშვილი ხარ? აბა რომ არ იყო რატომ შენ ახლა დაგლაპარაკებოდი? აა, ძალიან სასიამოვნოა. მომისმინე, რა ვიტყვი იცი? ხო. სადაც ამას გოლოს არ მანგილოს სანაც არ შეეკითხებიან ძმაო. კი ძმაო, კი. არ შეეკითხებიან ისოდე. ხო, კაი, რო გნახავ, მერე შეგამოწმ. რას კი არ ნახავ შეგამო მე შენ რა ისა ხარ რა სპეცნაზი. სპეცნაზი ვარ. კაი რა. კაი, ცოტა ხანი დაგირეკვა მაშინ. ხვალე. ამისმინა ბიჭო. ხო. ახლა აქ მეგობართან მგავარ და ერთი სამი წლის შემდეგ დამერეკე გაიგე? და გეტყვი პასუხს. დაგირეკა, დაგირეკა. კაი, კაი.